იმის გუნდს დაშლა და ემუქრებოდა, ვარ დარჩებოდა. ხა. მისი ამ გადაწყვეტილება აქტიურად. რაც არ უნდა ეთქვა, ხო არ ვერ. ერთო ჯამში ორივემ გაითვალისწინა ერთმანეთის ინტერესი. ერთი პრეცედენტი იქნება იმისა, რომ ანუ პროექტის განხილვა და შემდეგ. საპარლამენტო უბრალესობა რომ ახსენებს საპარლამენტო უმცირესობა 2015 წელს ისიში დაადგა საკითხი რომ უმცირესობა ხარს აუჭერდა საპარლამენტო უმრალესობის ინტერესებში შედიოდა გაკვირვებების შეტანა საქართველოს კონსტიტუციაში პირველ რიგში იმ მუხს რომ მე-14 მუხს რომელიც ეხება პრეზიდენტის ხრიდან თავრობის ასე ვთქვათ განაყენების და ახალი თავრობის დაკომპლექტების საკითხს და მე უმცირესობამ გაითვალისწინა უმრავლესობის პოზიცია, მეორე მხრივ უმრავლესობამ გაითვალისწინა უმცირესობის პოზიცია სარეიტინგო კენჭისყრასთან დაკავშირებით. ამიტომაც მე ესე მგონია, რომ საერთო ჯამში ორივე მხარემ მეორე პლანზე გადადო პოლიტიკური ამბიციები და პირველ პლანზე დააყენა ქვეყნის ინტერესები. მიხეილ სააკაშვილი არ და ვერ გაბედავდა მთავრობის დათხოვნას, თუ ამას განახორციელებდა, მას რჩებოდა რამდენიმე საათი იმისათვის, რომ დაეტოვებინა საქართველოს ახმელი თუ საჰაერო თუ საზღვაო გზით. ამიტომ ის ამნაბიჯზე არ წავიდოდა. შესაბამისად სამაგიეროდ მიიღებდა ხალხის პროტესტის კიდევ უფრო გამწვავებულ ფორმას, რაც ნაციონალურ მოძრაობას ძალიან გაურთულებდა პოლიტიკურ მომავალზე ზრუნვას. დღეს მე ვიღეთ სრულიად სხვა რეალობა, როდესაც ფაქტობრივად გუშინდელი გადაწყვეტილების შედეგად კენჭი ეყარა არა იმდენად საკონსტიტუციო ცვლილებებს, რამდენადაც ნაციონალური მოძრაობისთვის სიცოცხლის მეორე შანსის მიცემას.